და გინდა თუ არა შემოვე პარტიაშიო და რამენაღლებოდა კი არა არ შესულიყავ ეფერს ვერ იზამდი გასულ. ამჟამად ვარ გურის ერისთავთა რეზიდენციის მენეჯერი. რეზიდენცია, ეს გურილი ერისთავები, იმიტომ გურის ერისთავების რეზიდენცია, იმიტომ ქვია, რომ გურულები არ იყვნენ, აფხაზები იყვნენ. ესენი იყვნენ ცნობილი გვარი აფხაზეთში შარვაშიძეები, ფაქტიურად აფხაზეთის მთავრები იყვნენ და შემდგომ ამას ისტორია აქვს, როგორ მოხდა ერთ-ერთი აქეთ და როგორ გახდა ერისთავი. ერისთავი იყო წოდება და ერისთავი არ იყო გვარი. ძირითადში მოდიან ტურისტები, ათვალიერებენ, უკვე დენდროლოგიურ პარკში ვერობდანდებით, აქ დაახლოებით 170 ეგზოტია. ეს პარკი უნიკალური იმითაა, რომ სამი პარკია საქართველოში ასეთი ხნის. ესა ჭავჭავაძის, ალექსანდრე ჭავჭავაძის პარკი, ასევეა დადიანების პარკი და ეს პარკია კიდე და ეს სამივე პარკი ერთი ფრანგის მიერ არის დაპროექტებული. დაახლოებით ეს პარკი არის 300 წლამდე. პირველი ჩაი 1858 წელს შემოტანილი იქნა აქ სამრეწველო მნიშვნელობით და პირველი ჩაის პროდუქცია დამზადდა ამ ტერიტორიაზე. აქ გაშენდა პირველი პლანტაცია, კუსტარულად დაამზადეს პირველი პროდუქცია და ეს პროდუქცია ახლა გააგზავნეს მეფესთან და ინახება ახლა პეტერბურგის სოფლის მეურნეობის მუზეუმში, რომელიც მეც მაქვს ნანახი. მაშინ დირექტორი ვიყავი, აქ ტექნიკუმი იყო და კვალიფიკაციის ამაღლება მომიწია ლენინგრადში და იქ შემთხვევით წავაწყდი ეს დაწერილი კნიაზ ერისთავი, ეს ეწერა ყველაფერი. მამა ჩემი იყო ესე ინჟინერი, მეტყევე ინჟინერი, 25 წელი ჩოხატაურის სახალხო კონტროლი ქვიოდა, მაშინ მაგის ხელმძღვანელი იყო, თავმჯდომარე, დედა ჩემი ექიმი იყო, ძალიან ცნობილი ჩოხატაურში და გურიაში, გორელი ქალი იყო, ბავშვთა ექიმი იყო და ცხენიდან იმით დადიოდა საწყალია სოფლებში აიღო მაშინ აი მანქანები ეგენი ისე და ერთი კაი ოჯახი ჰქონდათ, მე სამი შვილი, სამი ბიჭები გავიზარდეთ ამ ოჯახში და სამივე ინსტიტუტები დავამთავრე. მე უნივერსიტეტში ვსწავლობდი და მივიღე დასავლეთ ევროპული ენების ვსწავლობდი და 22 წლის ვიყავი აქ, რომ დავიწყე მუშაობა, რუსულს ვასწავლიდი აქ. შემდგომ დაახლოებით 1-2 წელიწადში გავხდი მოადგილე, მე დირექტორი 25 წლის ვიყავი პრინციპში. აქ იყო სასოფლო სამეურნეო ტექნიკუმი, რომელიც გაიხსნა 1924 წელს ერისთავების ნამოსახლარზე. ანუ მთლიანად, და ფაქტიურად ეს ტერიტორიები ტექნიკუმი რო გაიხსნა, იმან შეინარჩუნა, თუ არა რაფერი არ იქნებოდა აქ. შემდგომ ამისა დაახლოებით 300 სტუდენტი სწავლობდა. თავიდან უფრო ცოტა, იმიტომ რომ თავიდან 50 და რაღაც ასეთი და მე უკვე 300 სტუდენტი სწავლობდა, საქართველოს ყველა კუთხიდან სწავლობდა. მე დავამთავრე ისრაელში საგარეო საქმეთა სამინისტროს საერთაშორისო მომზადების იგი არა ქვია განყოფილება სააგენტო მაშავი ქვია. იმის კურსი დავამთავრე სოფლის მეურნეობა, დევენახეობა, მეხილეობა და მართვა, მენეჯმენტი ასე ქვიოდა. დავამთავრე ანასეულევის ბუნებასარგებლობის ინსტიტუტი, კიდე მერე დავამთავრე დაუსწრებლად. საფრთხოთა პერიოდში იყო რა, რომ ესე იგი გამუშავებდნენ, გაჭმევდნენ, გასმევდნენ თან. ანუ გაჭმევდნენ, გასმევდნენ იმას ქვია, რომ რაც იყო ეს ხელფასი რაღაც თემებზე ყოფნიდა. ხო, მილიონერი ვერ ხდებოდა უბრალო ადამიანი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მილიონერი გახდებოდი თუ მეიბარავდი, ხო? ისე ვერ ხდებოდი. თუ მაღაზიაში მუშაობდი, იქნებოდა მოგეპარა თუ სხვაგან მუშაობდი, მაგრამ აი უბარავად მაგას ვერ იზამდი.
და რაც შეეხება იგი გიკეთებოდა რომ თუ მუშაობდა დაჟე დამლაგებელიც რო იყო 60 ლარი ქონდა ხელფასი ხო ელემენტარულად ცხოვრობდა რასაც ყიდულობდა საჭმელს იმას მერე წელიწადში ერთხელ პროფკავშირების საგზური იყო 12 ლარი ღირდა ის საგზური და წახვიდოდი და იმას სოჭაში და იმას დიდი დანარჩენს პროფკავშირი ხდიდა და ამ ფერი თემა იყო ახლა ხალხს რა ეგონა იცი რომ კაროჩე აუ ამას სახელმწიფო რაღაცა რო კეთებდა თვითონ უშობოდა ამას ანუ ფაქტიურად როგორ იყო იცი დიდი მაფია იყო ჩემი აზრით. დიდი მაფია აი ცეკამძიმნების დონეზე და რომელსაც უნდა ეცხოვრებიე, გეჭამა, გესვა, დაცული უნდა ყოფილიყავი, წესრიგი უნდა ყოფილიყო, ყველაფერი უნდა ყოფილიყო რა შენ უნდა გეცხოვრა ასე ამ ქვეყანაზე. თავისუფლება და რამე არაფერი არ იყო. ახლა რომ ყველას აქვს უფლება გამევიდეს და რაც უნდა ილაბარაკოს და 200 ტელევიზიაა და ყველა რაღაცას ლაბარაკობს ერთი ტელევიზია იყო. მახსოვს პირველად რო ტელევიზორი მეიტანა, მამაჩემმა კი არ მეიტანა. შერე თქვა რომო რაღაცაო ყოფილაო ასე ყუთივითაო და ეკრანი აქვს თუ ეკრანი არ იცოდა რა იყო რაც ხაო პანჯარასავით აგიო და იმას რო ჩართაო სად რა ხდება ყველაფერს გეიგებო და ბიჭო რაია კიდე მეიდანა მე ტელევიზორი და ეიყვნენ გამკეთებელი დამონტაჟებელი ერთი იყო რაჭო იან გოგიო და ბერძენი იყო დააღენა იმან ანტენაზე და პირველად უყურე ტელევიზორში ჰოკეის ფლანსოდი ჰოკეი გაიყო და მე უკვე ნელ-ნელა მევიდა ძალიან ნახტომისებურად მაგრამ განვითარდა ქვეყანა და რაღაცა ნელა-ნელა მანქანას ვერ იღიდი ფული ახლა უყურე სწორიც იყო ესე პრინციპში მანქანა ღირდა 5500 მანეთი ღირდა ჟიგული ვოლგა 15000 ღირდა და ასე შემდეგ ახლა ამ 5500 ვერაფრიზიდებით ვერ მოუყრი თავს თუ პატიოსანი შრომით გინდოდა უნდა იყავი ან მეჩაიე ან მესიმინდე ან ხორბალი მოყავდა ბევრი და რაცხა ამფერი გლეხი ყიდულობდა მაგრამ ახლა იმით რა ქვია დამლაგებლის ხელფასი და თქინდა ტექნიკუმის 155 ლარი მქონდა მანეთი მქონდა ხელფასი რა უნდა მეღიდა რაღაც ახლა მანქანაზე იმას ალბათ ვერ ვიყიდი ამფერი ცხოვრება იყო ერთი სიტყვით რა იყო იცი ყველე იპარავდა ფაქტიურად რო თქვა საქმე ყველე იპარავდა სადაც თვითონ მუშაობდა იმიტომ რომ არ ყოფნიდა იფული იმას და იპარავდა ფაქტიურად ახლა დამლაგებელს რა უნდა მეებარა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა რომ მუშაობდი ახლა ერთ რამეში კი ვიყავი მამაჩემმა გამზარდა ისე რომ ახლა უნდა გეჩალიჩა სტიპენდიაში უნდა აგეღო ფული 5-10% იყო და რაცხა ამფერში და თავიდანვე რამეთომღაც ჩამედიოდა twin-ში მამაჩემმა რომ არ გინდა მაგიო პატიოსნად იყავიო და არ წამყარები ვარ ამას და 16 წელი გავზერდი დირექტორად რასტომარი ჩამოდიოდა მოსკოვიდან და ყველა ახალი მოყავდნენ იმიტომ რომ ჩემი შიში არავის არ მქონდა იცი სუფთა ვიყავი არავის აფერი არ მიმიცია ახლა იმეგი სასუქი მიგი მევიდანი რა ქვია აქვიოდა იმ წამალს ახლა ურაგანი ქვია და მაშინ რასაც ვაი ქვიოდა მევიდანა და გავადანე მუშებს რომ იმასკენ მეთქე შეწამლეთ მიტოსორგი ქვიო მიტოსორ და შეწამლეთ აგიმეთქი და გემიხედა მე სახში მიდივარ აი ჩემი მუშა მიძე 3 ლიტრიანი უჭირას მიან რაია მაგიმეთქი და აი ჩემი მიტოსორგი გადუსხავს ახლა აი პატარა დონეზე თორე იყო დიდ დონეებზე რა აი ჩაის ფაბრიკები და ეგრე რო იყო აბა რა იყო დაიკვამის ძინები ათეულდა ჩაის ფაბრიკებში ხო ჩაის ფაბრიკებში ასე იყო მე ბოლოს უკვე თავიდან ახლა ჩემ პერიოდი რო გითხრა მე არ მომწევი ახლა 37 წლები და უბედურობა და იგი და აგი და არც სხვათა შორის მონათ არ მიგზნია თავიდან არც არაფერი ისე იყო სისტემა რო ხა მონადავა ვერ გზნობდა სტუდენტი ვიყავი და 53 ლარად მოსკოვში ჩახვიდოდი ჩაფრინდებოდი იქიდან და ვამარზა იმას იყო კაი ჩასვლა და იმ პერიოდში და ახალზე შეიძლება ჩავსულ ვარ უშვა და რაღაცა და ახლა ბილეთი რო გეყიდა რომ არ იყო ზოგჯერ რაღაცა იყო მაგარაც გიფუქნიდი დაწყას და ისე მიდიოდი და მოდიოდი და მე რამე გინდოდა ბიზნესში ვინც იყო ახლა ლევი ცეხები იყო რაღაცა იყო აი ლაზიშვილები ცნობილი თბილისში იქინე რო ამზადე და პლაშებზე ეგეს სალღე იგი ქონა და ამფერი თემა იყო მე წამოვარდა თავში ცეკამძინოს რომ დედა ბიჭო იგია მექთამეობაო და დეჯირავდნენ ერბარტია და იყო მთელი ამბავი და ამბერი ცხოვრება იყო ახლა რო გითხრა რომ პირველად მაშ საზღვარგარეთ პოლონეთში ვიყავი 1900 რომელი იყო არ მახსოვს ზუსტად არ მახსოვს და 1972 იყო თუ 13 წელი იყო ისე პირდაპირ ვიყურებოდი პოლონეთი რა იყო არაფერი არ იყო და მე რა ვიცი ევროპაში სადარვარ ნამყოფი დაწყებული ნორვეგიიდან საფრანგეთი იგი
მერე კი მივხვდი სად რა იყო, მაგრამ მაშინ პოლონეთის ასაული მეგონა რაც ხა თურმე სახარა ის პოლონეთია ზომა. ისე იგი ქვეყნების პოლონეთი, ბულგარეთი, ყველა საბჭოთა კავშირით იყო. ახლა რომ მაგალითად იმას იზამდა რაღაც ბიზნეს დაიწყებ და აქტივას დაიწყებ, გაკითვას დაიწყებ, ორკაპიკ ფურციშონი იწვალები, მაგერი არ იყო კომუნისტები. მაგას ვინ გაგაყიდია და ვინ გაგაყიდია, მაგას სპეკულიანტი ქვიოდა. დახლის ქვეშ, ახლა კაი ბოტასები თუ გინდოდა, დვამია ჩაკეტები იყო ჩინური და იყო. მაგის ხიდვა თუ გინდოდა, მაინც დახქვეშ იყო. ამას დახქვეში და ზეიდან ეღარა ბარახლო რუსეთის და ისამის ქარხნის გამოშვებული და იგი თუ გინდოდა, ესე იგი იქნა დახლის ქვეშ. მაგას მოგცემდნენ და ვილვეტის ფეხსაცმელები და მერე შამევიდა ბოლოს სალამანდრები და ეგეინა, მაგას ებრაელები მოქონდნენ და ყულაში და ვანში იყო და თბილისში, არ ვიცი, სად იყო, შაუმიანზე მგონია და ქუთაისშიც შაუმიანზე იყო. მაგენთან ჩახვიდოდი და სკოლას რო დაამთავრებდი, საწყალი პატრონი მოგცემდა ფულს და შეიშმოდგებოდი, იქნე ჯინსებს იღიდი, იმას იღიდი, ჩამოხვიდოდი და დაიყო ახლა 9 რო გასვია ჯინსი და იმაზე კი არ იყო. ერთი ქონდა და იმ ერთში იყავი. იმიტომ მეორეს ვერ ყიდულობდი. ლი იყო ერთი ჯინსი, ლი 100 მანეთი იღებდა. ტიტული აცვია მასო ბიჭო. მთელი ამბავი და ჟვაჩკას რო ამეიღებდი გოგოებთან კინოში რო წახვიდოდი და ჩამოარიგებდი ახლა და პირველი კაცი. საიყო ჟვაჩკა. და პირველად რო იგი შამევიდა გარბაჩოვის დროს, რო გარბაჩოვმა თქვა, რომეო ისო რა ქვიაო, ყველაფერი იქნებაო აბსოლუტურადო მაღაზიებში და ვითომ პოლონური რაღაც მოდელი იყო და იგი მაი გაგვიკვირდა ყველას, რაფერი ახლა ამდენი პროდუქტი იქნება ყველაფერია. ხიახთა მე რაღაცა იყო ყველაფერი და ვერ გიდულობდი ფაქტიურად მე ხო? ახლა რა იყო იცი, თავიდან იზრდებოდი იმაში, რა ქვია, გდიდან ჯერ პიონერი ოქტომბრელებში მიგიღებდნენ. და ოქტომბრელებს ბროშკა ქონდა ლენინი ხატაზე. მერე პიონერებში ხელსახოვს დაგაბნებდა ხუთოსანი, იგი რა ქვია, პიონერი. და ხელსახვეთ აგაყენებდნენ და მერე რაზმეული და მერე უკვე ხდებოდი კომკავშირელი და კომკავშირელი რო იყავი უკვე ნელ-ნელა სწავლობდი რა იყო კრება. ატარებდნენ კომკავშირის კრებას და კრებას ესწრებოდი და კრებაზე უკვე სწავლობდი რომ კრებას უნდა ყავდეს თავმჯდომარე, კრებას უნდა ყავდეს მდივანი, კრებაზე სიტყვით უნდა გამოხვიდე და იქნე შეეწერო უნდა და ამას სწავლობდი. მერე თუ კომკავშირის რაცხა თემებში იყავი და კარგად სწავლობდი, იქნე რაცხა მოხდებოდი იმ ფერიმაში რომ მერე ოქმის წერა სწავლობდი. ოქმი რაფერ დაგეწერა, კრება რაფერ გაგაფორმებია. მერე პარტიაში შედიოდი, პარტიაში მას შევედი ინსტიტუტში. კარგად ვსწავლობდი, ხუთოსანი ვიყავ. ხო და გინდათ ვარა შემოვე პარტიაშიო და რა მენაღლებოდა კი არა, არ შესულიყავი, ეფერს ვერ იზამდი გასა. პარტიაში უნდა ყოფილიყავი. ნუ უფროსები რა სიტყვობდნენ, მერე რაფერი იყო, იცი, გზდიდნენ სისტემიზა. ჩვეულებრივად სისტემიზა იზრდებოდა. შენ ყველაფერი იცოდი, ქონდა განათლება, სხვადასხვა განათლების სისტემა ძალიან კაი ქონდა. მაგი მოდელი იყო ძალიან კაი, სხვადასხვა სკოლას ამთავრებდი, აფერი რეპეტიტორი არ წირია, მიდიოდი უმაღლესში და თუ ტვინი ქონდა აბარებდი. თუ ტვინი არ ქონდა ბოლო პერიოდში, პატრონს თუ ფული ქონდა მონაბარავი რაცხა იმას მაინც მოგაწყობდა იქნე, მაგრამ პირველ სისტემა, თვითონ სკოლის იგი კაი იყო, სწავლების მეთოდი და პროფესორები და ეგენი მაგრები იყო. ხო და აგი იყო პრინციპში, მაგრამ რა ხდებოდა ახლა იცი, პარტ ორგანიზაციის მძივანს ვეფერს ვერ გუბედავდი. პარტ ორგანიზაციის იმას დირექტორი ვერ უბედავდი, პარტ ორგანიზაციის მძივანია იქ. იმას რა ქვია ახლა რაიკომის მძივანი რაზია საუბარი და აღმასკომის თავმჯდომარე რამეს რო იტყოდა და ესე ამ შიშს გინერგავდნენ. რომ უფროსია და იმა უნდა დაემორჩილო თუ რა რაიკომის მძივანი. ამას გიზამს, იმას გიზამსო და კიღაი თუ თანამდებობის პირი იყაი ახლა დირექტორი ვიყაი, მაშინ თუ რა მასწავლებელი ვიყაი, დიდად ახლა რაიკომის მძივანთან არ მქონდა შედარება. მე კომკავშირის ყრილობები ტარდება და ვარ მოსკოვში ნამყოფი მეტრომ 19 ყრილობა იყო კომკავშირის დინეს ხო. სტაბესტილება მშვენიერი გაიყო, რასიაში ვცხოვრობდით, კაი ვშავდით, კაი ვცხოვრობდით. ჯორჯონიკიძე იყო კომკავშირის სექალმძივანი და წითელის კამიო არ დატიოთო, ანუ მაგი იმას ნიშნავდა რომ სადაც ვიჯექით, ის კამი წითელი, დაждდებოდი წითელი ხო აღარ იყო შენი ჯექი და ვარ დაждდებოდი წითელი გამოჩნდებოდა. არ გამოჩნდესო, წითელის კამი არ დაინახოს, რა. გამოდიოდა ბრეჟნევი გამევიდოდა მის ხელმოდი მე ბრეჟნევის პერიოდი იყო. მე კარგად ცხოვრობდი, იქნებ მშვენიერად 5 დღე
გაიჭამე, გაისვი და მერე ცირკები იყო რა. აქედან რომ მივდიოდი, ესე იგი იმას რა ქვია, წაგვიყვანენ საცხა მაღაზიაში და ჩვენ და იყიდებოდა იაფად ყველაფერი. ტუფლები, igen, კაპიკებში სეთ. მერე მოსკოვში შევედით და მოსკოვში გვითხრეს იმაშიო, რა ქვიაო, სასტუმროშიო პირველ სართულზეო თქვენთვისო არისო ფეხსაცმელები და ტანსაცმელები და რაღაცები იაფად. სისტემა იყო კარგად აწყობილი, აი სოფლის მეურნეობა მაგალითად, კოლმეურნეობის სისტემა ქონდა აწყობილი. მერე შეიცვალა ბოლოსკენ, მაინც თუ არა. იქ კოლექტიური შრომა იყო და ამ კოლექტიურის ერთად მუშაობდა, აი ხალხი გადიოდნენ, ბრიგადები იყო, ბრიგადირი ჩამოუვარდა, ერთად მოკრიფავდნენ ამ ჩაი და დოვლათი ქონდა მილიონერი კოლმეურნეობები იყო აგერ ჩოხატაურში, ამერიცახა იმაში. და ამას შრომა ესე იყო დანაწილებული და ყველაფერი და სიმინდიც ქონდა. მერე დაღუპა, და კი არ დაღუპა, მერე უკვე აგის სისტემა გააფუჭა რა, აი პერესტროიკა რო დაიწყო და უკვე იჯარები დაიწყო და უკვე ხალხს უთხრეს რომ თქვენ ამ მიწებს გირიგებთ, აგირიგებთ, უფასოდ, იმათ, ამათ, ხალხმა იფიქრა ამ მიწას ახლა თუ დამირიგებენ, ავდგები და მილიონერი გავხდები ამ მიწითა და ვერ გახდებოდა. იმიტომ რომ იმას კი არ აზროვნებდა რომ რო იყო კოლმეურნეობა, ტრაქტორიც ყავდა, იმას, იგიც ყავდა, სასუქიც ქონდა, იგიც ქონდა, იგიც ქონდა. ამათ კი სერზე, რა თქმა უნდა, მაგრამ ქონდა იმას ყველაფერი და ამას მარტო თოხი მოუწევდა და მოტეხვა თუ მოუწევდა და იგიც კოლექტიურად. და მერე რო დაიქსაქსა აგი, უკვე გაჭირდა, იმიტომ რომ მერე უკვე სხვანაირი რაღაცა უნდოდა მოდელი და ვერ მიიღენ აი სხვანაირი მოდელი. პერესტროიკა რომ მევიდა, განათლების სისტემას ახლა ბევრი იმფერი არაფერი არ შეხვედრია პერესტროიკას. ძირითადში პერესტროიკა შეეხო სოფლის მეურნეობას, ცოტა ოდნავ ლაგამი მიუშვეს და დემოკრატიული თემები. აი პერესტროიკის დროს უკვე თუ პარტორგანიზაციის კრებაზე რაღაცა არ იქნებოდა ისე და შენას გამოთქვამდი ვიღაცა მოგისმენდა. ანუ პარტორგანიზაციის ვისაც ვეთყოდი რამეს მოგისმენდა ვიღაცა და ოკეი, სორია და რაღაც. რაღაც აი თემები წამევიდა, მაგრამ განათლების სისტემაში ახლა რო გითხრა რომ მიუშვეს სწავლება მეთქინ და უშუალოდ იგი რა ქვია ახლა რომ ან იმას სტოლზე შემოდევს ფეხებზე იგი მაგერი ალბათ არის უმა არც პერესტროიკის დროს. მაგი იმდენად განათლების სისტემას არა, მაგრამ ძირითადად მაგ სოფლის მეურნეობას და წევიდა ქარხნების და ფაბრიკების გაყიდვები და რაღაც ამფერი რაღაცები იყო და იჯარით აღებები და ახალი ტერმინოლოგიები შემოვიდა, მაგრამ ამას ყველაზე ცუდი იგი მოხდა რომ ამას მოსახლეობა არ იყო ამისთვის მზად. ჩვენმა ტვინმა არ იცოდა რა იყო იჯარა, აი რა მექანიზმი იყო, როგორ იყო, რა იყო, რა უნდა გექნა იმ მიწაზე, იმასაც ვერ იმაშობოდი და აი თემები შექმნა და ამან გაართულა სიტუაცია. დღეს რა სიტუაცია გაქვს? ფაქტიურად სიმინდი არ დათესილა, ხო? იმიტომ არ დათესილა, რომ ამ ხალხმა შეხედა, რომ აგი არაფერს აძლევს, ურჩევნია ვაჭრობა, უცემნია რაღაც. ეს ასე არ შეიძლება. ეს პატარ-პატარა ფართობები როა, ხო? აი უნდა გაერთიანდეს. ვიღაცა ერთმა უნდა იყიდოს საერთოდ უნდა. კაი და გაერთიანდეს. და რაჭენ დაასაქმოს. თავად ევროპაშია. თუ არა და თვითონ უნდა იყოს ძლიერი კონდეს რა 10 ჰექტარი მიწა არაფერი არა, ხო? 10 ჰექტარი მიწა ტრაქტორი უნდა ყავდეს, რაღაცა უნდა ყავდეს და აი სისტემა ასე უნდა წევიდეს, თუ არა. თვითონ არა და ვიღაცას უნდა ქონდეს. და სოფელი მე რო გითხარი, ცხოვრობდი მეთქი. იმ სოფელში ახლა სოფლის მეურნეობა არ გამვითარდება, იმიტომ რომ მიწა არა ფაქტიურად. ვერაფერს ვერ იცი. ერთადერთი არის ტყე, არის დათვები, მგლები და რაღაც. თუ არ განავითარებ ეკინე ლიცენზიით დაბზე ნადირობა სიტყვაზე თუ შეიძლება გელზე ნადირობა რაცხა რომა საზღვარგარეთ და ტურიზმი და რაღაც რასიზამი. ყველაზე მცირე მიწიანი ვარ, ჩვენ და ვერც ფერს ვერ ვიზამთ. არც სიმინდი იქნება, განააფე. ჩოხადაურში, გურიაში, საერთოდ რო იყო ჩაი, დაფნა და ევკალიპტი. მეტი აქანე კულტურა არ იხარებს. თქვი ერთადერთი არის ახლა მოცვი და ის რო წამოვიდა და შეიძლება მარწყვის და რაღაცა, იმიტომ რომ ჟავიანობა მაღალი აქვს მიწას ახალი. 6 აქვს პH-ი, ამას 6.5 და შეიძლება მაგრამ ვერ წევიდა ისე. იმ მოცვას მისი ბაზარი უნდა. ჩვენ რაფერ გვინდა, იცი? დევიწყოთ საქმე და ბაზარი მერე მოვძებნოთ. უკუღმა ვიწყოთ, უკუღმა. ჯერ ბაზარი უნდა იცოდე, იმის და იგი და მერე უნდა გააკეთო. შენ წარმოება თუ არა, ჯერ იმას რო იზამ და მერე იმას ასე არ გამოდის მოდი და კი ვართ ამ დღეში.
კომკავშირის მდივანი ვიყავი სკოლაში. მე-9 კლასში ვიყავი და წავედი ბაკურიანში. და ბაკურიანში იყო სხვა სკოლების კომკავშირის მდივანი. ხო და მე-9 კლასში ვიყავ. და ჩემი მომავალი მეუღლეც კომკავშირის მდივანი იყო იმაში გაგრაში, პიცუნდაში. ხო და მე მომეწონა იგი მას არ მევეწონე პრინციპში და აქითური კიდე ვეცეკვი არ მეცეკვი აი ბოლო იმდენი ვეღინტილე რომ მე წევიდა იმაში გაგრაში მისამართი ხომ მქონდა გუგზანე წერილი მე რა თქმა უნდა სასიყვარულო და მთელი ამბები წერილში და იმან მომწერა ბრეჟნევი ჩამევიდაო ბრეჟნევი ცეკა მდივანი იყო და საფრანგეთის პრეზიდენტი პომპიდუ იყო და პომპიდუს შეხვდაო აი მომწერა ქალმა ახლა მე აბდექი და რამხელა წერილი მიწერა იმის პასუხი აგი იყო ხო და პრინციპში მე დავკარგი აი ტელეფონის ის მისამართი ახლა გაგრა ვიცი მაგრამ ის საცხოვროს არ ვიცი ეწერა გაგრა ციტრუსოვის სამხოს და ალახაძე ციტრუსოვის სამხოს ну короче მე გადის წლები პრინციპში ესე ვამთავრებ სკოლას და ინსტიტუტში სწავლობ სადღაც მე-4 კურსზე ვარ მაგრამ აი მახსოვს და ერთხელ იმან დედაჩემმა მეიტანა საქართველოს ქალი ჟურნალი და ამ ჟურნალზე არის ერთი გოგო მანდარინებს კრიფავს ჯო შევხედე აი გოგო გასვაგერ და აწერია რუსუდან შუბლაზე გაგრის ციტრუსების მეურნეობის მუშა მე ჩამევიდა თბილისიდან თანაკურსელი მისი და მე რა ვიცი მის თანაკურსელია ჩემ მეგობარი იყო მანანავა ჩეიშვილი კაი გოგო იყო ახლა ექიმია ხო და ჩამეიტანა სურათები და მევთხარი აი გოგო ვინამეთ ვიცანი აიო ასიაო რუსუდან შუბლაძეო ჩემიო და ქალიაო მევთხარი შემახვედრა თბილისში მეთქი ახლა უცებ ყოფჩევედი თბილისში გორეკე საღამოზე უთხარი ასე ვარ მე თუ ახსო ვარ მეთქი და კი ვახსოვდი და დავპატიჟე ცხიფთა ქორწილი იყო ცხიფთა ქორწილზე დავაძრე ჟუაჩკები და ეგენი და ქალი დურიგე და ну მე ხდებოდი ერთმანეთს და მე იყო ქუჩაში სიარული მეზარებოდა და რესტორანი იყო გრემი თუ იცი მის პირდაპირ ქაშვეთის პირდაპირ დაბლა მხატვრის სახლის შევედი კიდე ერთი კაცი იყო აი კაცი იყო მევთხარი ბიზია მეთქი ერთი შეყვარებული მყავს მეთქი და ქუჩაში სიარული მეზარება მეთქი და რა დამიждდება ერთი ბოთლი შამპანური და ერთი მწვადი და პური მეთქი და მეთხრა 10 ლარი იაფი იყო აი შეგენაც ვარ მე ჩემი ვალდი მე იქი და აი კაცმა იცოდა მომიტანდა ამას გადმოვხდიდი ატვარეს წამევიდოდი ხო და მე გამიხსენა იმ კაცმა რამდენი წლის მერე ერთი შევედი კიდე და შემიცნო მის ვიღაცებთან იჯდა უკვე დირექტორი ვარ რადგან და მევიდა და შენ იყო კიო და მადღერძელენი მე ამას ასე და მე ამდექი და გამეიპარა ფიორდა და მამაჩემა ედიგა აფხაზეთი და რო იყო აფხაზი მეიტაცაო და დოურეკენ ასე ქალიო რაც ნათესავი მოხო ზოგი თოფი ზოგი ხმალი ჩემეზოში იდგა რა აფხაზები შემოა დედას ბიდირებსო და აფხაზ რა ის მევიტაცია მესამე სართულიდან სუნკებმა მომტეხაკი სერილი ჩამოქონდა პირველსავი მისმა სუნკებმა ჩამოდ მე და ამ პერიოდში მე გაგრაში ვიყავი დაფნის საკრებლას სტუდენტი ვიყავ და იმაში ვერ ყრიფავდი ამ დაფნას და მე დავიწყე რუსის ქალები იყო იქინე ყარაულები ვასლებდი არახს მაგრამ პირველ დღეს რომ მოგრიფე 3 კილო მეორე დღეს 8 კილო მოგრიფე მესამე დღეს 12-15-ზე რო გავედი წამიჭირე მაგის გულისა და კაცი იყო თავარი აგრანოვი და სახის შენიე გასუდასტვენოვა იმუშესპო 250 მაინტი რა თქონდა გამომუშავებული იყო მაგრამ მეორე ქალი იყო მეურნეობაში იყო სათბურების გაერთიანება და კრემში აგზავნიდნენ ყვავილებს ხო და ამ ქალთანაც მიდიოდით იქ პომიდორებს პარავდი და დაგვიჭირე ერთი მაგრამ ვაჩუქაი პომიდორი და კაი ქალი ახლა მე ხომ მევიყვანე ცოლი და იგი და ჩამევედი და ხომ და მევიდეს ცოლის საახლობლო და ბიჭო არიქა ჩქარა მოსულიაო ცოლის შამევიდა და მევიდენ ახლა და ბიჭო გეხედეთ განვარ აგერ და შამევიდენ მაშინ სახში და ახლა ვიწყა ერთი ვერ ვიცანე აგერ ქალი და კაცია ვცნობ კაცო ვიცნობ ხო და
მაგრამ აქანე რა უნდა არ ვიცი თუ რა იქინე რომ გაგრაში რომ იყო იქინე კი ვიცი აგიდა თურმე აი სიმამრია 250 ლარი რომ მიმახვირიბა იქინე და აი სინედრია თუ აშენდი ოჯახში და ასე იყო ჩემი აი ყველა ვიცი რომ გადავორჩა ამას ხო ვინა ანეკდოტა და მე 20 იმას მოხდა ომი ხო იმ აფხაზეთში და იმაში მაგენი ხო გუდაუთა და გაგრა და შუაში იყვნენ არ წამევიდნენ ჩემი ბიჭი იყო ადრე წამოვიყვანეთ ვაღანა და არ წამევიდნენ და მე იცოცხლე უკვე დასახვრეტად სამჯერ უგეიყვანენ მე შემოგვითვალენ და მე გადავიხადეთ ფული ვიქირავეთ ავის ესხეთ რაცხეები იგენი აგენი და შევედი აფხაზეთში და მაგ მასში ადლერში და იქიდან მობძებნეთ მე და ჩემი ნაცვალის მამა აფხაზები გამოგვიყვანენ კაროსით იქინე ფსოუსთან არის მიცეთ ფულიო და გამოვიყვანეთ ადლერში მივეცეთ ფული და მე ჩავჯერქი თვითრინავი სოფლის ავტობუსი არ იქნება იმფერი იყო რაცხა სექუნდა ვტევი და ზულეიცი ამას ეიცევა დეიცევა ერთ სიმთილი იქნება და ჩამეყვანე 30 წელი გიგვენჭებდა სახში შვენიერა და კარგა მე ცხოვრება იყო ასე იყო ჩემი ცოლი მექიმია სხვადასხვა ნევროპათოლოგია და გურიაში კი არა მგონი სად არის ცნობენ ძალიან ისეთ იმიტომ რომ მაგის შთამომავლობა სილე პროფესორები და იგი იყო ორი ბიჭი მყავს ავტოდაზურა ერთი ორივე თბილისშია ну просто ერთია რომ მე ახლა ალბათ გახდებიან თუ 55-60 წლამდე მე ჩამოვლიან ალბათ და სახლია, კარია, ოჯახია, ფართობი მაქვს იმის, რა ქვია, ყანისაც, ვით თხილების ფართობი მაქვს რაღაცები. მუშაობ, იგინეც, მივდივარ. ახლა შრომა მიყვარს, ახლა მაგი ბაზარი არაა მიყვარს. ძაღლები მიყვარს, ვიდო კავკასიური ნაგაზი ხავს სახში, ცხავე მოდიალობ ასე. ну აფერ თემაში ვარ, ახლა რო გითხრა, იცი, აი კაცურად რო გითხრა. ახლა 68 წლის გავხდი მე ახლა ოქტომბერში, ხო? ახლა მე დიდი ბიზნესის დამწყები ნაღდათ არ ვარ და ახლა იმ ხელაფულები ვისესხო და რაცხეები და ვქნა. ну просто რაცაც შრომობდა, რაცაც ვიღებ, ყოფნის, ყოფინო უბრალოდ ის შემოსავალიც კი მაქვს, რაც ხარ მეურნეობიდან, იმიდან, ამიდან, მანდარინების ნერგები გამომყავს, მარწყვის ნერგები გამომყავს, რაღაცეები, მაგრამ ახლა იგი არ ვარ, რომელიც სასმოგვიდო ხელი, მაგრამ ერთი მკაცის დონეზე კი ვარ, რომელიც სტუმარს მივიღებ, გინდა რესტორანში დავბადიშებ, აი ეს პრობლემა არ მაქვს. რო გითხრა და ახლა დიდ ფულზე და იმას, ჩემ ცხოვრებაში არ მიფიქრია და არც ახლა ვფიქრობ, ვერ ვიზამ ელემენტარულად.